პოლიტიკური გაერთიანება ძლიერი საქართველოს ლიდერებმა თბილისის საკრებულოსთან ვეტერანების მხარდასაჭერი პერფორმანსი გამართეს. ამ ფორმით მათ ვეტერანებისთვის თბილისსა და სხვა დიდ ქალაქებში სპეციალური საპარკინგე ადგილების გამოყოფა მოითხოვეს. ძლიერი საქართველოს წევრები ამბობენ, რომ მნიშვნელოვანია საქართველომაც გაიზიაროს მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში დანერგილი პრაქტიკა. ჩვენ დავპირდით ვეტერანებს, რომ გავაკეთებთ ყველაფერს, რომ საქართველოსთვის თავდადებულმა ამ ადამიანებმა, ქალებმაც და კაცებმაც, ვეტერანებმა იგზნონ სახელმწიფოსგან და საზოგადოებისგან მადლიერება მათი თავგანწირვისთვის, მათი თავდადებისთვის. ჩვენ დავაინიცირებთ ასეთ იდეას, რომ თბილისის ყველა საპარკინგე სივრცეში, სადაც არის ცალკე გამოყოფილი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის ადგილი, რაც ძალიან სწორია და მნიშვნელოვანია, ასევე დაემატოს კიდევ ერთი კონკრეტული ადგილი. საპარკინგი, ყველა საპარკინგის სივრცეს და მას ეწეროს მხოლოდ ვეტერანებისთვის. მუნიციპალიტეტმა ამ შემთხვევაში ქალაქმა გამოხატოს თავის დამოკიდებულება მათი მსხვერპლის და მათი თავდადების მიმართ და ჩვენ გავუკეთებთ უკვე მომავალი სხდომისთვის ინიცირება საკითხს, რომ ვეტერანებს ჰქონდეთ სპეციალური საპარკინგის სივრცე, რომელიც იქნება როგორც სატრანსპორტო კუთხით მნიშვნელოვანი ინიციატივა, ისე აი ამ ვეტერანების დაფასების და მათთვის ძალიან ელემენტარული და მცირე შეთავაზების გაკეთების კიდევ ერთი მაგალითი.